მშვიდობის მეგობრებო, რა შვებით როგორ ახართ? დათენდა პარასკევი დღე. ახალი გაგვიძებული ვარ. 18 წუთი არის 2-ის. ხო ხართ კარგად? წუხელ თავი დავიბანე და დილას რო გევიღვიძე, პირველად დევინახე რომ თმა მემორჩილება. ანუ როგორც წესი ასე ხომ აქ ხოლმე სულ თმა ზევით აწეული. მაგრამ ეს ის შემთხვევაა, რომ თმა დამემორჩილა და ალბათ ეს იმიტომ ქნა, რომ კიდე გაიზარდა თმა და გადამევარცხნა გვერდზე. და აი შედარებით დამემორჩილა. მივიეთ საوارცხალ გამომიტანე. აი მეგობ ძალიან მიხარია, რომ დამეთკეპნა. აქ შუაზე გამეყო კიდეც. ეხლა მეშინია ზევით ევივარცხნო, იმიტომ რომ მეშინე მე ისევ ვაღარ გადამევარცხნოს გვერდზე, იმიტომ რომ ძალიან დაუმორჩილებელი თმა არის. აი ესეც აი ეს ხომ აქ ხოლმე თმები, მაგრამ ეხლა გადაივარცხნა. ოღონ აქ შუაში არ ივარცხნება, ჯერ მასე არ მემორჩილება. აი აქ ივარცხნება ასე. აი ეს. ახლა ვის გავარიცი? პირველ კლასელ ბიჭს გავარ, რომელსაც ესე აქ გადაზეპილი თმა. მაგას გავარ. უკნიდან კიდე ასეა. აი ასე. ხოდა რა ძირს დევიმორჩილე ცოტა ეს დასაწვავი. თმა და მიხარია. მეტი არაფერი. ლუკას სინავს, საბასთან თეკლას ხვიზავთ. და რა ვიცი როგორ სხვა არაფერი არ ხდება. როდის მოასწრეს იქით მინდორი არის მოტიბულია და როდის მოასწრეს მოტიბვა ე მინდრის გუშინ არ ვიცი, იმიტომ რომ მთელ დღე სახლში ვარ და ხმა არ გამიგონია. მოტიბვის ხმა არ გამიგონია. სხვა რა ვიცი, გეგმა არაფერი გვაქვს. არცაც წესლას არ ვაპირებ, შეშინებული ვარ. რადგან მანქანა კიდე გასაკეთებელი მყავს, ხელოსანმა კი მომცა უფლება იარეო. ეს კატალიზატორი მაქვს გამოსასვლელი მეგობრებო. მეშინია მაგ კატალიზატორიც არის და პლუს ის რემენი მაქვს, რემენის დასაჭერი მაქვს საყიდე. და რემენი მაქვს კარგად დასაჭერი მანქანაზე. თორე ChatGPT-ს რო შევეკითხე, რას გამოიწვევს, ხო, გამოიწვევს, რომ შეიძლება თუ წყდება ან რაღაცაო წუილს დაიწყებსო ის რემენიო და ამოვარდებაო ბუდიდანო და გაწყდებაო. ესეთი შედეგს გამოიწვევს თურმე რემენი. და კიდე რაღაც მითხრამარ დამავიწყდა და კატალიზატორსაც შეეხება. ხო, სწორად ვიზახი კატალიზატორს. რა ვიცი, გუში რას ვიზახოდი ლაივში? კარტერიო, ქალა ენა მიყივლა, ჯანდაბად ამოწყვეტა ჩვენტერს. გუში ლაივში დამიწერეს მანქანას რატისო და კატალიზატორი მაქვს, გამოსასვლელი თქო და კატალიზატორის მაგრად მთელი ლაივი კარტერს ვიზახოდი. კარტერი რა ჩემი ფეხები ვაფშე არც ვიცი, და მანქანის ნაწილები რაღაცა ვიცი. მაგრამ კარტერი რა არის, ენა მიყივლა აშკარად. ხო და არაფერი კარტერი, კატალიზატორი მაქვს გამოსასვლელი და ეგეც რო შევეკითხეთ ChatGPT-ს რას იწვევს მაგ კატალიზატორის გაფუჭება სიტყვაზე რო ჩამეშალოს მეთქი, რა დაემართება მანქანას გზაში რო ვიყოთ, ხო და ChatGPT, ეს ძალზედ სერიოზული პრობლემა არისო და ღმერთმა დაგიფაროსო, რომ ჩაგეშალოს გზაშიო. თურმე ეს კატალიზატორი ყოფილა მატორის ქვემოთ, სავალი ნაწილი ქვემოთ, წინა ცხვირის ქვემოთ არის თურმე დამაგრებული და ეს რო გაფუშტეს, დაიღრება ზეთი და მანქანა აღარ ივლის, გააფუჭებს ყველაფერს და კიდე რაღაცები მელაპარაკა. ანუ კაროჩე ეს რო თქვა, ეს თუ გზაში ჩაგეშალა თურმე ეს კატალიზატორი, მანქანა იგივე უნდა გათიშო და გადააგდო ხრამში. ეს მითხრა ChatGPT. ანუ სერიოზული თანხებია თურმე რა. ხო და
მაგრამ რადგანო ხელოსანმაო გითხრაო რომ ჯერ იარეო და ჩაშლა არ არის დაწყებული და ჯერჯერობით უბრალოდ გაღუნული არის კატალიზატორიო როგორც ხელოსანმა მითხრა ესე მაშინო ცოტა ხანი მასე იარეო მაგრამო აუცილებლადო უნდა გამოცვალოო აუცილებლად უნდა გამოცვალეო და ფასები მითხარი მეთქი და ფასები მეგობრებო მე ხელოსანმა მითხრა 600 ლარი და თურმე უფრო იაფათაც შეიძლება მაგ კატალიზატორის ყიდვა ალბათო ხელოსანმა გითხრა ორიგინალი კატალიზატორის ფასიო იმიტომ რომ 250 300 450-დან 600 ლარამდე მერყეობს თურმე ჩინურები და ესეთები რა ორიგინალის ფასი არისო უფრო 600 ლარიო და აუცილებლად მე შევეკითხე მეთქი სხვა მანქანის ფირმის რო იყოს მეთქი ან Mercedes-ი, BMW ანუ იმენა Chevrolet-ის უნდა იყოს და კი აუცილებლადო კატალიზატორი უნდა იყოსო Chevrolet-ის ფირმისო ზუსტად ის ფირმაო რაც შენი მანქანა არისო პასპორტის ფოტო ჩავუგდე და მასწავლა როგორ უნდა ვიყიდო მაგი პინ კოდი ქონია ჩემს იმას რა ქვია მანქანის პასპორტს და მაგითინ იყიდიო რა ხო და ზუსტად ამ ფირმის და ამ მოდელის მანქანის უნდა იყოს ეს კატალიზატორი მეგობრებო და ასევე ის რემენის დამჭერიც მაგ ფირმის უნდა იყოს და იმედია ვიპოვნი არ ვიცი ძალიან გამჭირდება ალბათ პოვნა ხო და მოკლედ ხო ჯერო იარეო დავთო ნება ხელოსანმაც მითხრა იმ დღეს ჯერ არაფერი არ არისო იწყებსო უბრალოდ იწყებსო რა გაღუნულიო და ასევე ChatGPT მითხრა რაღაც ეს კატალიზატორი ყოფილა პირდაპირ ქვემოთ წინა ცხვირის ქვემოთ პოლზე ამოკრული აუცილებლად მოერიდეო რაღაც უკვე ჩაღუნული არისო ეს კატალიზატორიო მოერიდეო ორმოებს ანუ იამებშიო მძიმედ არ ჩახვიდეო და ძალიან ფრთხილად იარე იამებში იმიტომ რომ მაგიცო ღუნავსო და მაინც მირჩია რომ მაინც ახლა ChatGPT უფრო ის არის რა ქვია ფეთიანი არის ანუ უფრო ფრთხილია ვიდრე ხელოსანი რა ვიცი ხელოსას მაგი არ უთქვია და ChatGPT მითხრა რომ ისაო რა ქვია მოერიდეო მაინცო შორს წასვლასო შორმაძილზე წასვლასო მოერიდეო და სისტემატურად ამოწმე ზეთი მანქანაშიო იმიტომ რომ ზეთმა თუ დაიკლო მანქანაში შეიძლება კატალიზატორის ბრალიც იყოს რადგან ახლა კატალიზატორის პრობლემა გაქვს და სხვა ყველაფერი გააკეთეო ზეთის ხრო მანქანაშიო. ხო რაღაც კიდე ზეთი გამოცვლია და ვაფშე ახალი ზეთია და რაღაცეები არისო კატალიზატორისთვის ესო კაი არისო ახალი ზეთიო. ძველი უფრო აფუჭებსო კიდე და რაღაცა და კაროჩე ესეთი პრობლემა მეგობრებო თუ არა სხვაზე მინდოდა ერთი დღით კიდე წასვლა და ვაიმე ღმერთმა დამიფაროს ეს დამემართოს ეს უბედურება რემენი ხო არ არის რემენზე რა გამოჩნდა ის ადამიანი და კი გამიკეთა რემენი ვიყიდე 35 ლარში და რაღაცა ეხა ფოთის გზაზე რომ კატალიზატორი ჯვარი მეწეროს გამიფუშდეს ხალხო სად ვიპოვე მე კატალიზატორს ფოთში ჩემი ფირმისას ზუსტად ფოთში კი არა ქუთაისში უნდა ვიჩალიჩო რომ ვიპოვო მაგრამ ამ დღეებში ხა დღეს კიდე ხასიათი არა ვარ დაშლილებში უნდა მივიდე Chevrolet-ის დაშლილებში აქ არის ერთი აგერ ქვიტირის გზაზე არის მეორე ნიკიაზეა ორივეგან უნდა მივიდე და უნდა ამ თვითონ დაშლილებს უფრო შეიძლება გქონდეთ ეს კატალიზატორი ძველი მანქანის ანუ მინდა რომ ორიგინალი ვიყიდო მაგრამ ძვირი არის და ეს ჩინური და უხარისხო არ მინდა რომ ვიყიდო და ამიტომ ChatGPT-მ რაღაცა მითხრა იქანა მე ჩასკრინული მაგ რაც დამიწერა რო არ დამიწყებოდა რაღაცა ფირმა არის რაც ორიგინალთანაც ახლო არის და ჩინურზე უკეთესია და ორიგინალთან ახლო არის თუ ვიპოვე მასეთი ვიყიდებ ჩინური არ მინდა მეგობრებო თუ გავაკეთებ მინდა გავაკეთო კაი ნაწილით გავაკეთო და დიდი ხანი მეყოსეთ 2-3 წელი მეყოს ანუ და მეტი კიდე გააჩნია როგორ ვივლი მე ვაიმე პროსა რომ ცოდნოდა ქალო იამები და ბოგირები და ისინი კატალიზატორს აფუჭებს და მე კატალიზატორის გაფუჭება ამ ხელა პრობლემებს იწვევს მანქანაში რა ვიფრენდი სულ ორმოებთან ოდნავ თუ შევანილებ თუ რა ბრაგაბრუგით გადავდივარ მესაცოდავი ტეხავს თუ მე რო ედება ის ზოგი ამაზე რო გადაიხარ ედება იმას იქანა და ey ლიკაია რო წევიყვანე სადღაც თვენახევის უკან სოფელში წევიყვანე ბავშვების წასაყვანად თუ წამოსაყვანად აღარ მახსოვს და ვანის იმაზე რო გადაუხვიე გზაზე თავარი ტრასიდან ვანის სოფელში რო გადაუხვიე იქანა იმხელა ის იყო რა ქვია გადასასვლელი ბოგირი იყო არც ნიშანი ეწერა არც დახაზული არ იყო იმინა იყო დიდი ბეტონი რაღაცა ცემე ტრასის ასფალტით იყო ამოღრმავებული ძალიან დიდი და მეგონა რომ სუფთა გზა იყო და გადები ჯაჯგუნე შეიძლება მაშინ შეიღუნა მაგ კატალიზატორი მაგრამ მაშინ რო შეღუნულიყო მაგის მერე 2 თვე გევიდა და 2 თვეში შეიძლება და მაგის ავარაუდოთ
მოკეთ კარგად მithმენდა ეს მანქანა და იხეთქა აგერ ბოლოში. ხო, მოკლედ ესამდებია, რა ვიცი, სხვა არაფერი ბავშვებს ძინა ლუკას ძინავს თეკლა და საბა ეგერ არიან და ცოტა კიდე მოვაგროვო რა, ფული მოვაგროვო ჯერ მაგი და იქითა კვირაში უნდა დავიწყოთ ზებნა ამ კატალიზატორის და იმედია მივაგებ თუ არა, რა ვიცი, შეიძლება მე შევროლეტების ჯგუფი არის აქ Facebook-ზე და იქაც დავპოსტავ მე თუ რაღაცა ამ კატალიზატორზე და იმაზე და რა ვიცი, იქნება ვიღაცა გამოჩნდეს, ან ჩემით იქნება ვიყიდო. რა ვიცი, ნახო, ChatGPT-ს რო უთხარ, ან ყველგან იყიდებაო რა, ანუ მანქანის ნაწილები სადაც იყიდება, იქ უნდა გქონდეთო წესითო. ხო და თურმე ძნელი საპონელი არის რა, არ არის ადვილი საპონელი ხა მაგი და მაგ ზუსტად იმ წლის ჩემ მანქანა რომელიც წლიანიც არის ახლა და ჩემი ზუსტად ჩემნაირ მოდელის და წლის მანქანა ხა ძნელად საპონელია უკვე ძველი მანქანები არის ისენ 13 წლის მანქანა არის 2012 წლიანია. მაგრამ პასპორტში აწერია 2012. მაგრამ რა ვიცი, ლიკაია მითხრა ადრე მანქანა პასპორტს რო აკეთებო, ერთ წელს უმატებენო. და შეიძლება 11 წლიანიცაც არის. მაგრამ მაგის არ დაიჯერება რაფი ლიკაის როცა დაუჯერეს უწკის არ მევიდეხება. მოკლედ სულ ამის თქვა მიდრე რა ვიცი და სადაგზე კიდე მოვალ და რა ვიცი მე თუ ხასიათები ხენ მსხვილი კოჩისაც დაუბან ორივეს, იმიტომ რომ წოვიდა თამრის გული. და ამაბანიეო მეუნებიან და მე კიდე მეზარება. მარტო მაგას ვერ დაუბანებ ჩაახშობენ და მეც ხონდა დევეხმარო და ვასწავლო როგორ უნდა დაიბანო. ხო, მოკლედ ესეთი ამბებია ჩაჟერებით მეგობრებო. ნახეთ მეგობრებო. აუ რატო არ გიყვარს გადაღება, საბას გადაღება არ აღთხითი დღე აღარ უყვარს. მაი გოჩს გადავუღებ მაშინ. აი ყვანი გოჭი მონახე. საბას მეგობრებო ეს გოჭი შეუყვარდა, ხო? თავიდან ვერ იტანდა, იმიტომ რომ ცალკია. მაგრამ ახლა მოეწნა, არ გიიღებ შენ გოჩი უღებ. ეგეთ თეკლას ეღებს. და მე მგონი ამ გოჩად შეუყვარდი საბა. რაღაცა შენთან არ დახდის. მაგრამ კი უნდა გაქცევა. კუტუზე არ გიკბინოს. მაიმო. და ჩავიცვი მეგობრებო მაღაზიაში გავიდეთ პური ვიყიდოთ და ცოტა გავიპრანჭოთ ერთად ესე ვარ პირსინგი გამევიცვალე აი ხო და გავიპრანჭოთ ამით ეს თემუსია ამით ფუნჯით ამით და ამ წვანე ფანქრით ახლა გევიკეთოთ კომბო როგორ მივიღოთ იასამნის ფერი გასწავლით, ვისაც არ გიყურებიათ იმ დღეს იმ ვიდეოსთვის, ასე შემთხვევით მივიღე იასამნის ფერი პამადა. გვჭირდება მწვანე ფანქარი და იდეაში ეს არის თვალის, მაგრამ თვალი კიდია ახლა ჩვენ და გვჭირდება ტუჩზე. რადგან ტუჩი მაქვს ასე, აი ეს აბერილი რაც არის ზემოთ, ემაგაზე უნდა გადევისვა. სარკის გარშე მაგას ვერ ვიზამ დამიტოს სარკე. აი ესა ჩემი ტუჩის ხაზი ნახე რამ ხელა განსხვავებაა მეც
აი ეს. გასიცხდა. აი ეს ქვემოთასაც ახლა ვიზამ. ქვემოთაზე დიდად არ გადავწდები ჩემი ტუჩის ხას, იმისთვის ეს დიდი მაქვს ქვეთა ტუჩი. მაგრამ ცხელად დღეს დახუთულობა გუში სიგრილე იყო. აი ეს. Всё. ეხლა კი წავისვათ ვარდისფერი პომადა. მეიბილანის არის ეს ვარდისფერი პომადა. ახლა რა შობა ეს ტელეფონი თავში თქვით ვარდება? ლონდრე. წავისვათ აი ესეთ პომადა. ძალიან მუქია. ეხლა იასამნისფერი კი არ მივიღეთ. აუ თაკლა ყურის ხილი გამომიტანე, ეხლა მივიღეთ მეგობრებო ლურჯი. დადევი მანდ. გადავწდა და მაგი უნდა გევისწორო. აი ესე. ესე მივიღეთ იასამნისფერი პომადა, ეს დავასრულოთ და გვერდები მოვიწმინდო ქვემოთ. აი ესე. აი ეს. ტუჩი მეტყინა. ესენგი მეტყინა. ესე მივიღეთ მეგობრებო იასამნისფერი პომადა. და ბოლოს თვალის ჩრდილები. ავიღოთ იასამნისფერი თვალის ჩრდილი. ეს უფრო ვარდისფერია მინდო. და ოდნავ. აი ეს. Всё. Можем ходить. მიდეთ ნახე საწევეთი. Всё, მეგობრებო. მე კი არაფერი. სულ ეგ იყო. ისევ ჭხირი მინდა დავასრულოთ და ოდნავ აჰა ასევე აქეთ აი ეს წარბი მაქვს ამოსაფუდი
ეკასთან ამევიპუდა. მერე ჯერ ადრია. ნუ ვარდები. ეს შლებნიეროს მიშლის. Всё. სულე. ახლა და შევიძლია წავიდეთ მაღაზიაში. ახლა რა იყო დადებული და ეს რა უკაცრიენდა. ხელი შაქარი დაადნო საბაიამ და საწვარი კამფიტები გაკეთა და აქაც დურსხია. მოგეთ ესები ახლა ასე კი მინდა, მაგრამ მე აღარ დამემორჩილება და ამიტომ ესე მეგობრება. სულ ეგ იყო. ასე მიიღება იასამისფერი პომადა და მას დავარქვი კომბო. всё. გორგო წავედით. ესეც გავიკეთე. იასამისფერი პომადა სუხდება და მაგიტო. ამის სადმიდივარ ასეთი გამოპრანჭული, მაგრამ მაღაზიაში მიდივარ. ისე არა ყავით ეკლამ შემჭამა იმენ. ნევსი უნდა მეგობრებო თავისი, ანუ აფთიაქში უნდა შევიდე შპრიციან ნევსი უნდა ვუყიდო. დღესაც თუ დამავიწყდა და თუ არ ვუყიდე მომკლავს რომ მოსახში მომიშოს რომ მომ. რა თქინდა მოდი უთხარ მეგობრებს მე არ ვიცი. დამფლინდი ხინკალსებს ის ცოტა დამეჩუტა და ქოიდან ის ხარ შევაპარე. აჰა, კაი. და ნევსი უნდა თავისი მე რომ შეგეჭოს ის ნევსი? რა შემეჭო? შპრიცი უნდა თავის ნევსი. ერთი ძილის წავარა მე დავჭერ ძილის წამოსაც ვიყიდ. ხო, კაი, ამასაც ვიყიდი ბარი, ყეტილებს. 100-ს. ეს 100-იანი ჯვარი მეწროს თვალი არ მეწეს, 2 წელს რომ კარგად მაზინე. ხელი გამთიშა და იმისინაც. მოგლეთ წავედით, ნუ ნაგავი ჩემი თანხლებია და ეს პური მინდა კიდე როწევი. ეს სიფრის პური მინდა რომ გევიტანო საფლიდან. სანამ გამიშუშტება და გამიორდება, ვიღაცა შეჭამ. არ არის გაგჭებული, ცოტა წამებს და ეს პატარა ხმაურია, რომ აი გუშინდელი ტყუპიდან ეს გასა. დღეს ახლა ორხაც სამივიღებთ ტყუპს, 2 ტყუპს ვიყიდი. всё, აი ესე მეგობრებო და წავედით, გადავყავთ ნაგავი, ჯერ აფთიაქში შევიდი, ამას ვუყიდო ის იგი, ნევსი და იმასაც ვიყიდი კეტილებსაც. წამას ცილის არ იყიდოთ, ამ სახელს დამავიწყდა ხარ უნდა მეთქვა სახელი. არ იყიდოთ ეს ცილის წამალი, რასაც ვებსვამ, ჰორმონებს არღვევს, წონაში ამატებს და ძალიან ცუდია მიჩვევა იცის და გულს აჩქარებს სასტიკად, აი გული გამიჩქარა, კი ნახა მომკლა 200-იანს რო ვსვამდი. და ეხლა 100-იანს ვხედულობ და იმ 100-იანს ვსვამ 2 წელს. რაღა არის იგივე 200 გამოდის, მაგრამ იმ 200-იანს უფრო მძაფრი არის ის. არ იყიდოთ. მე გითხარით, თუნდაც იყიდეთ და მე თქვენს კაი და მაგდები უნებთ, სუპერ ხელი მიდია. ედი ახლა და ჭკვიანად იყავით, გეიგე? აი. მალე მოვა. მიდი მეს რო ყარხარ ჭკვიანად იყავ. всё. წავედით. ხარდა მეზალება, მაგრამ თუ რა სახში და თანგუშის ფილე რო ვიყიდე, ის ფილე გარღვა და მაგ უნდა შეწვა რომ მივალ ახლა სახში. სტავრადაზე. ასე გამოვედი. გარეთ ხოთაშორის სიგრილია, სახში და ხტულობა იყო ძალიან. ჩემი პრინცესა გერ არის. გასაღების ჩამოტანა მინდოდა, მაგრამ დამეზარა. რო ცოტა წინ მოვაყენო და ის ზეთი უხდე რაფერ დასვრილია. აი, არ დავეცებ. დახურს არ დავეცებ, თავარი აკეთებული იყოს, კარგად იყოს. მოვედი ურნასთან. აქ ნაგავი და აქ ეს პური. ძია. ესპე. უმედა ბერხახი არ იქნება ხლა აქ. ბარო, რა ვახარ? არა მიშავს. არა უნდა რა კაი. გამარჯობათ. ის მინდა შპრიცი მინდა თავისი ნემსით. სულ ერთია რა ვიცი. ხო იყოს ერთი ცალი მინდა მაგი და კეტილები მინდა კიდე 100-იანი თუ ხო. 100-იანი თუ არის ორი შეკვრა მომეცით 2 ცალი. ხო, ხო. ხო. 100-იანი კიდე ესე 20-იანი. ხო. კიდე კაი თუ. ხო, კაი, თიბი. არა, ბარათი არ მაქვს.
ამოზარება. პირადობა არ ამოხსამოხებული. 14 ხო. თიბის მეგობრობა. 14 ლარი და 14 და რაღაც იყო რა. ყავეთ ახლა მაღაზიაში. აი შპრიცი რანაირი დავიშვენი და გამოადგება თეკლას ეგია. მოცეთ ჩავყოხელი. ნახო. ძალიან პატარა ყოფილა. მან რა უშავს სულარობას ჯობია. ასევე სახში შემიშობს. დიდი. წავედით ახლა იმაში, კალათაში. ორივე. კუჩულია. ეს ყველა ხოც არ მახსოვს. იქით ზემოთ მოცებულია ყველაფერი. ფერი სახში რა გიზის ყოველ დღეა, მოსაწევარი. ჩხოდა ამ ჩახოლებას ესაა ჩემი ბინა. ეს ბინა სულ მოცებულია და იქეთაც მოცებულია კიდე. მე ხმა ვერ გავიგონა დროშგის. სკოკო ვინ არის? ჩამოვედი. ესე იგი პურის გაჭირვება კალათაში დამაწყებია სერვილი დედასუსა. ამდენი კალათაში არ მივლია არასდროს. ამ კუპი პურის გამო დავდივარ უკვე კალათში. რა სხვაგან არსად არ იყიდებოდა. ან საცხობში უნდა იყიდო, ან არა. მაგნიტში და იმდეში არა აქვს ასეთ პურებს სამწუხაროდ. მიწოხაქსი არ აქვს. მევედის სემა. ამდენი? აი ესე რა. უზე ხო შემოვედი. ნახე ახლა რამდენი გევიტანა საუბრობას ახლა. აი ჯერ პურიები ვო. ანუ ეს როგორ მიყვარს ეს არ გიყვა არც მეგობრებო. ამას ვიყიდი უკურკუანი და აუკურკიანი ვარ მევასება. უკურკუ არ არის? ეს უკურკო აქციაშია მო. ეს დიდი. არა წერია უკურკო. უკურკო, მაგრამ ეს რა სადაც დავაზუსტე. ზეთის ხილი, სუნან, შავი უკურკო. შავი უკურკო რამდენი გრამი 450 გრამიანია? 420 გრამიანი. 425. კაი ეს იქნება. 3 ლარი თუ რა 4 ნახევარი. მიყვარს მე ზეთის ხილი, გიჟდები. აი პური. კაი, პური ახლა დაბრაწული პურიები. აი ეს კაია, ერთ ამასე ვიღებ. და ერთ სხვანაირს ვიღებ. პარკებში არის. კაი, მე ორს ამასე ვიღებ. ეს მეყოფა ახლა ეხა. მე გვინდა კი. XL-ს აღარ პადროლებთ. ეს გვინდა. აი შეწვენი რამე ბოქშებს არ უნდა თნეტა. მეზარება ამის წევა. წენების წევა იქით. არ არის მაგ ისე. ლიმონი უყარს საბას. მაგ დიდი ანამეტა. აუ რომელი წევი ყო ახლა? კაი ამას, მაგრამ ამი უფრო წევლის არ მიდის. ამასე. სია. ნაკინებს წავიღებ კიდე. რაფერ მივარდები თალო. დასო დავიტელებ. 3 ცალია და 4 ცალს ამასე. აქციაში თან კაი ეგ. ლარიხის. სა. გევედი ახნელნელა всё. მიტელა კი მინდოდა, მაგრამ 27 ლარი ღირს. და პატარა 17. სეგალე. მოდი მოგორი ვიყი. ოღონდ ხალხი იყო. ესაგი. ვიღაცა ბოლში მიყურებდა, საცხა იქნებოდა თეკლაზე 2 წლით უმცროსი დაახლოებით, რა ვიცი, 9-10 წლის. ანუ რაც შევედი, იმის მერე იყურება დებილი თავი. ხო და რა გამახსენდა, იცი? მაგნიტში რო ბოლში შევაშინ, ეს გოგო იყო ახლა, ის ბიჭი იყო რო შევაშინ, ასე რა უყურებ. მეთქი ახლა ამას მოუხნავ პატრონს, მეთქი ახლა მაგას შევაშინებ ხო, მაგრამ გადევიფიქრე, რა ვიცი, მე წილი არ დაეწყო, იდან დამიჭერენ გოგო, დამიჭერენ. დავანებო თავი, ანუ საითაც გევიხედე ხო, იქი. აი, იმენა იყურებოდა სერიოზულად. რაღაცა მე ხوار მაცხია. ალე რა. ყასამწინია. წავე მოვედი სახშიც და
ავიდეთ ახლა. მოახციე. გამიღე. ცხელა. არ მიყიდია შპრიცი. რატო? იმიტომ რომ დამეზარა დამენანა ფული. მართლა არ მიყიდია. ძირი იყო? არა, ძვირი არ იყო, მაგრამ არ მიყიდია. კაი რა, რაც მინდოდა ახლა შპრიცი. მართლა არ მიყიდია, უნდა მოსავიღო. არ შემეწერა წამში. რა ვქნა ცოტა სხვა დროს გიყიდ, მართლა დამავიწყდა რა. რო შევედი აფთიაქში კეთილებდი ვიყიდი აგ. ხო და შპრიცი დამავიწყდა. და მე გამახსენდა. მაგრამ დამიზარა შესვლა უკან. სხვა დროს გიყიდი. კაი, მოგეხმოდი, ჯერ განახოთ რა ვიყიდე. წამალს განახებთ, მაგრამ ერთი წუთი კალათაში ეს რო ვიყიდე, ბუნი კაიცივი არ არის. და სანამ ვილაქლაქებთ. საყინელში დოხტაცდება უფრო. ესე იგი, ჯერ იმაში მაღაზიაში და აფთიაქში. მოყვება შპრიცი და დავკიდე. გიყიდე, გამართლე, ნერსთან იყავი ფრთხილად. ნერსი არ შეგერჯოს. თორე ისეთ გადაგასახლებ. ასეც ნერსი არ ვიცის რა გამიგებო, გაგიხსნა ისა. დაიწყო ნაგურმა მოგროვება ისე. აი ესეთია. ჯემა იჩხუბეს. რატო? რა ვიცი. აი ესეთ მეტი დიდი არ ვიცოდი ახლა რანაირი მეტი და ეს მიდედი იყო. ანუ მაგ ხილად იყავი ხელში არ შეგერჯოს. მადლობა. არაფერს. აი ხშირ გიგონა მოგატყუებდი? დაიჯერე ეს რა გითხარ? თეგლა რომ მოატყო ნიჭია. ვერ ვატყუებ ვერასდროს. ანუ არ მის ტყვილი არ მეხერხება, მეგობრ მეცინება ხოლმე სულ ის რამის ვიტყვი. არ რამის თუ გატყუებთ, სახე უნდა დამაკვირდეთ. თუ მეცინება ან თვალებს გავიდებ და იქით ვიყურები ან რაღაცა, ესე ვიტყვეთ. ხო და ეს თეკლა რომ მოვატყუო, კაი ნიჭი უნდა გქონდეს და არ გამომივიდე აგერ ახლა. 2 წელი ჩემი ძილის წამალი, მეგობრებო. და ეს ყველაფერი ჯამში აფთიაქში, მეგობრებო, იყო 14 ლარი და 17 თეთრის იყო ჩემო საყვარლებო. ეს მეორე ჩეკი რისია? ხო, არ ვიცი, ეს იგივე წერია ამ ჩექსეც. და მოკლედ ეს იყო აფთიაქი. და რა სიცხეა? აჟარი ეყიდება ფსიქოლოგს. გარეთ ცოტა სირილი იყო, მაგრამ შემოვიდე ვიწვი ახლა. კიბერზეც რომ მოვიდიოდი დამცხ. მოკლედ ახლა ვნახოთ რა ვიყიდე თვით კალათაში, ანუ დავიზღვიე თავი და 2 ცალი პური ვიყიდე, მეგობრებო, ტყუპი, იმიტომ გუშინ, ნეტა გუშინ მეყიდა. მაგრამ რა ვიცი, მე მეშინერ ვერ გამიფუშტეს და ეს აშკარად ყველას ხომ მოგწონთ ეს ტყუპი პური. საბას ევასება ძალიან მოეწონა ეს ტყუპი პური ჭამს. კარგად ჭამს. ხო და 2 ცალი ვიყიდე ტყუპი, სხვადასხვა არის. ეს ხო ეს ახლა იფლი არ ეწეროს ამას. არა, ფიტირის პური აწერია. კიდე გადავაჩი. და ეს არის ტყუპი პური, ეს რისია? ქალაქუთეს ნიკია, ესა ნიკიის პური და ისა ფიტირის. აქვია ორივე. აქვე არა ნიკია, მეორე ბოლოშია აქედან, ჩემი სახლიდან და ფიტირი აქვე არის. სამთადის ხიძე რომ გადახვა, მე უკვე ფიტირი იწყებ. ასევე ამ პურებთან ერთად ბუმი ვიყიდე და საყინელში შევდელი. ეს ისევ აქციაში იყო და ეს თეკლას ვუყიდე და თეკლას გუშინ ეს რო ვუყიდე, ასე შემეკითხა რამე ხوار თამაშდებოდაო, რო ეიღეო და არ ვიცი არ დავკვლევი ვარ თქო და რომელი მეტი რატი? ხო გესმის, ხო აზაზო მის ხვის გოჩის. ხო და გუში რო ვიყიდე შემეკითხა რამე ხوار თამაშდებოდა, არ ვიცი მეუთხარი. ახლა რო ვყიდულობდი და რო ვეღე გამახსენდა და დავაკვირდი და iPhone 17 Pro Max-ები თამაშდება. ხო, ვიცი მე. მაგრამ რა ფერ უნდა ითამაშო ეს? მან და სკანერი ეს. დაასვენე რეკმა მე ვიგოთ. შეგნით იქნება. და ამას გაჩუქებთ 15. შენით რა იქნება? რა შეგნით? აი ქარა შეგნით ხო არის კიდე. და შეიძლება შეგნით იყოს. ანუ ფურცელი უნდა იყოს შეგნით. ვაიმე რა გამახსენდა ესე ბურბუშერას რო ყიდულობდით ადრე და სატრიას საბზრიალებელი რომ მოყვებოდა. ისეთ სტილში არის თუ. მე რა ჩახედე თუ 17-ია ჩემია. ეს სკანერი უნდა იყოს. მესა თუ არ იქნა სკანერი, ესე იგი ანუ სკანერი თუ იქნა შენ გვეტყველი ვიგებთ რამეს? არის. ახლა მართლა 17 ვინ მომაგებიეთ.
მე მაგის ბედი არ ამაქვს, მეგობრებო, რომ ასე რაღაცა მოვიგო. მაგრამ თლად მასაც მოვიტყვით, iPhone 13 მოვიგე, მაგრამ ის ხალხის წყალობით მოვიგე. ასე ჰარალოზე არა. ხალხის კი თქვენი წყალობით მოვიგე, ვინც ალაიქებით იმ პერიოდში მეგობრებო. აი დაალებს თავი. შემდეგ მეგობრებო, შემდეგ ვიყიდე ფანტა. ეს აქ რა ყიდებს? ფანტა, ვიწევს ეს დამოუღე. ხრუსტინები. ასევე ისე დამოვიღე, იმიტომ ის მელევა. აუ, წიწაკა დამავიწყდა, საბა შემჭამა. გინდა თუ არაო, მწვანე წიწაკა მიყიდეო, გზელები რო არისო, ისე მიყვარსო მეო. უნდა ვჭამოო და დამავიწყდა. ემაგი მართლა დამავიწყდა. აკა ფრთხილად იყავი, გეხვეწები რა, ფრთხილად იყავ. ემას ახევა, ჰაი. ემას რა ის არის, ემას დამეიწო, ეს ასე უნდა და მასე უნდა. ესე რა შეგაგული. ემას ჩარჯე, ამაში არ წუსო გაბეროს. ფრთხილად ქენ რა. ოღონდ დაიბერა. მე კიდე უნდა მაგას ბევრჯერ უნდა ჩაღას. რამ ჩაჩუდა გიმარა? ისაც ხაპარებს. დაიბერება. წყალი რო ჩამატო. არა, წყალი შეგვით არსა. ხო და შენ რო ჩამატო მე გაფშტება? გიყიდი ბაგნერს კიდე მე ოღონ ახლა ჯერ ვერ გიყიდი. ამას მანიკური ხეთქავს. შოშია. ტრულაილას გული. აი გაიბერა, ცოტა ძალიან აია გილოც. რომ ცოდნა და ყველაზე დიცფრის ვიყიდიდი, მაგრამ რა ვიცი, მე ვერ ვერკვევი მას ვიცი. შემდეგ მეგობრებო, განვაგზოთ next station. რა ვიყიდე კიდე? ესე იგი 2 ცალი თეთრი ნაყინი და 3 ცალი შოკოლადის ნაყინი, მეგობრებო. თეთრები იდეაში ჩემთვის ვიყიდე, რომ მე ცივი ყავისთვის თეთრნაყის ბუშობაში იმით. მაგრამ რა ვიცი, ეპოლი კაი მიჭამს ხოლმე. და ბოლო რაც ვიყიდე, მეგობრებო, ეს არის ანუ საბოლოო ჯამში მაინც კურკიანი მის ვიყიდია, ზეთისხილი. ანუ ყველაფერს ვკითხულობ და ვაკეთებ უყუხ, მაგრამ გავგეშდი. კურკიანი მიწისთხილი აწერია. მიწისთხილი კი არა, ზეითუნის ხილი, ზეითუნის ზეთი. თუ რაც ქვია ამას, ზეთისხილი ხო ქვია, რა ის ზეითუნის ხილი. ო, მართლა გაბერა, კი, დაიბერა ხო. აბა, არა და უკურკო წამეკითხა და საბოლოო ჯამში მაინც კურკიანია. მაგრამ მიყვარს, ანუ კურკიანი იმიტომ არ მიყვარს, რომ ის უფრო დიდი კურკაა შენით ვიდრე ხილი და. არა იყოს, მე ძალიან მიყვარს მეგობრებო. ეგ მიყვარს ზეთისხილი ხო ქვია, მას კი მიყვარს მაგრამ რა. სულად იყო მეგობრებო და ჯამში გადავიხადე 30 ლარი კალათაში. უფრო სულად 29 და რაღაც. ხო, ეხლა უკვე მეტი არაფერი. კინოვილია გარეთ გასვლა. ეხლა მეგობრებო კიდე რა ვიცი. გავიყვან დროს. ცოტა ხანში იმას შემწავ ფილეს ქათმისას. გავრეცხავ ახლა ეიმას და ცოტა ხანში შემწავ. მე არ შეჭამს თეკლა არ ჭამს. ცოტა ხანში შევასხე. ხო და მოკლედ სადაგსაც კიდე მოვალ მეგობრებო ამ ეტაპისთვის სულ ეგ იყო და რა ვიცი 29 ლარი და 18 ცენტი დამიხარჯია კარათა შეგერაცა 13 წუთი არის უკვე 4-ის მეგობრებო 84 დღე გასულა მეგობრებო ჩემი თმის შეჭრიდან ჩალჯიბიდის ვეჭორავე წეხან ჰაუ გასინო მე ძალიან ვიცინე მეთქი 8 მაისს შევიჭერით მა ხო და მეთქი 8 მაისს შევიჭერით მა და დღეს არის 31 ივლისი მეთქი და გამომიანგარიშე რამდენი დღეა გასული და 91 დღე ყოფილა მეგობრებო გასული თმის შეჭრიდან მე ანუ ფოტო ჩამიგდეო პირველი დღის ფოტო თუ გაქო და ახლა დღევანდელი ფოტო ჩამიგდეო და ესაო გეტყვიო რა მხელას დაგაქო ანუ ხო და ჩავუგდე ორივე ფოტო და დაახლოებით თმა მაქვს გაზრდილი მეგობრებო 8 მაისიდან დღემდე 3-4 სანტიმეტრით მაქვს თმა გაზრდილი და ასევე ჩალჯიბიდი მითხრა და ძალიან კარგად მიდიხარო ასე მითხრა და მასეთი ტემპით გააგრძელეო
და მითხრა რომ ისაო პირველ ფოტო რო ჩოვუგდე პირველი ფოტოდან ამ ფოტოშიო რაც დღევანდელ წეხან გადავიღე და ჩოვუგდე დიდი განსხვავება არის მოცულობაც გაქვსო თავზეო და ისაო რა ქვევას ქალსაც დავგვანები ხარო გამეცინა ხო მეთქი ყველას ბიჭი ვეგონე და ეხა ნელ-ნელა ვემგვანები ქალსკო ხო და ისა მე ვუთხარი მეთქი აპა გადამითვალი ახლა შენი აზრით მეთქი 31 დეკემბერს თმა შემეკრებათ ხო? ანუ 31 დეკემბრამდე თმა შემეკრებათ ხო და 31 დეკემბრამდე დარჩენილია 5 თვეო და 5 თვეშიო ამ ტემპითო თუ წახვალო სავარაუდო თმა უნდა გაიზარდოს კიდე 7-8 სანტიმეტრითო. ანუ სადღაც 3 სანტიმეტრი ხომ აქვს ახლა გაზრდილი და ამ 3-ს კიდე დავუმატოთ 8 სანტიმეტრი. რამდენია? 12. ხო და ისა რა ქვია სავარაუდოთო უნდა შეგეკრასო თმაო პატარა კუდიო შეგეკრებაო მაგრამ შეიძლებაო გვერდებიდანო თმებიო გამოვარდეს იმიტომ რომ იმ სიგრძის არ იყოს რა სიგრძისაც უმეტესობა იქნებაო და მეთქი მაგას დევეძებ გადმოვარდნას თქო თმა შემეკრას თქო და მაგას ნევეძიკებით მივიმაგრებ მეთქი ხო და მოკლედ მეგობრებო ChatGPT-ის გამოთვლებით დეკემბრის თვეში ნუ 31 დეკემბრამდე თმა წესით ჯამში უნდა მქონდეს 12 სანტიმეტრი უეჭველი. ნუ 12 სანტიმეტრი რა თქმა უნდა უკეთესია და ვეცდები ყველანაირად როზმარინის წიდვა დამავიწყდა დღეს აფთიაქში რომ ვიყავი მაგას ხვალ ვიყიდი. აბა ძირს ახლა რაღაცები აგდია? დროზე ახიკა? საჭმელე ფეხებზე მკიდია ვინ მართ ჩემი დაყლია რა მაგრამ არ აგიფ აქ. ლუკა აიღე. აიღე შენ. საჭმელი ყრია ძირს გოგო? ნაგავში წაიღე, ჯერსად ნაგავში არ წაიღე, მას შად საჭმელი არის. ხო და რა სვამბობდი, ახ გავბრაზდი. ხო და სავარაუდოდ მეგობრებო, დეკემბერში თმა უნდა შემეკრას. პატარა კიკინა უნდა მქონდეს. და ძალიან მიხარია და ეს რომ მაქვს მოა დეკემბერი, აი არასდროს არ მიყვარს ზამთარი, მაგრამ ახლა ველოდები სულ მოუთქმელად. თმის გამო თუ არა, რაში თუ ზამთარ მეზიზღება. მაგის თქმა მინდოდა. სხვა მეტი ფილე გავრეცხე ქათმის და ეხლა ცოტა ხანში ავდგები და დაუბრაწავ და შევწვა.